ოქროს ტალღა არის ძალიან საჭირო დაჯილდოება ჩვენთვის. იმხელა სტიმულს იძლევა, რომ გინდა რომ შემდეგი წლისთვის უფრო მეტი, უფრო უკეთის ნამუშევარი დადო და კონდეს. და მოწადინებული ხარ, რომ აი რაღაცნაირად კარგი სიმღერა იპოვო, კარგად ჩაწერო, კარგი კლიპი გადაიღო. ჩვენ შევხვით ერთხელ წვიმიან ქალაქში. ერთხელ წვიმიანმა ქალაქმა აიღო თავარი პრემია და ეს იყო ჩვენთვის დაუვიწყარი მომენტი და ჩვენ ვახსოვსით დაახლოებით 2 საათზე მეტი გაგრძელდა კონცერტი და რაღაცა ერთი ნომინაცია გავიდა, მეორე ნომინაცია გავიდა, მესამე 95 ნომინაცია გავიდა, სალომე გამოწკეპილი, მეც კაბა შეიკერა, მე რაღაცა ხიდა. ანუ უკვე მოვიდღლიზე რა, ვიფიქრე რომ და მახსოვს რომ ეს ზის და მეუნება. ეხლა მე ჩუმა თავდგები, ეს ჩუმა თავდგები. მე ხა ჩუმა თავდგები აქედან და გავალი ცუთ, იმიტომ რომ არაფერს არ გვაძლევ, მგონი მეუნდება და ზუსტად 15 წუთში საწლიანი და თამაში დაიწყო. თათუკამ გამოაცხადა რომ წლის სიმდერა გახდა ერთხელ წვიმიან ქალაქში და ნუ მე რაღაცა ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ფაქტები და მოვლენები ჩემ ცხოვრებაში არ მახსოვს. აი ეს ემოციურ ფონზე რაღაცნაირად მახსოვს ალაგალაკ და ისიც არ მახსოვს როგორ ამ ბორძიკა სცენაზე იმდენად მართლა რაღაცნაირი განსაკუთრებული ერლი ხო თან ყველა შენი კოლეგა რო ესე დარბაზში ზის YouTube-ის რეიტინგში მოხვდა პირველ ადგილზე ვიყავით ძალიან დიდხანს და მთელი ერთი თვე ვერ ამოვედით ტრენდინგიდან პირველიდან მე წავედით ნელა უკან და ну ეს რა რაღაცნაირად გახვედრებს იმას რომ ეს არის ისე რაღაც კარგი ხდება ეს არის რეზულტატი იმისა რომ ბავშვებს შედგა პროექტი და ოქროს ტალღას დამიმართებაში მეც მქონდა ეგეთი მოლოდინი ძალიან გულწრფელად მოლოდინი მქონდა თუმცა რა თქმა უნდა გადაჭვით ეხლა ვერაზრუს ვერაფერს ვერ ვიტყვი რა ეხლა მე უნდა გავიმარჯო წელს და აიმიტომ არიცი რა მოხდება ხო და ეხლა ვინ რა გადაწყვეტილებას მიიღებს და ასე შემდეგ რა თქმა უნდა ეს საერთოდ გონზე არ ვიყავით ამას მაგრამ მოლოდინი ძალიან ალალად მქონდა გადავწყვიტეთ რომ ერთად სიმღერა გვინდოდა იქვე ლილიკო აღმოჩნდა იქვე დაწერა იქვე გვამღერა და იქვე ჩავწერეთ ანუ იმდენად ესე რაღაცნაირად ყველაფერი კარგად მიეწყო რომ ჩვენთვის ძალიან ძვირფასი იყო სიმღერა იმიტომ რომ დიდხანს გვინდოდა და თუ ვინ დაწერდა სიმღერა 2005 წლიდან წერთ დუეტს და ვერ ჩავწერეთ 2018 წელს ჩვენ გჭირდება ეს ყველას რა ვინც ამ სფეროში ვაკეთებთ ჩვენ საქმეს ყველას გჭირდება უკლებიუ ყველას იმიტომ რომ და მგონი ქალაქს და ქვეყანას ჭირდება რა აი გულწრფელად გეუბნები მე ვარ ეგეთი ტიპი რა ანუ აი მე სულ ველოდები რაღაც წარმატებას და მინდა რომ ეს წარმატება მქონდეს და ხდები ანუ ძალიან მაგარი რაღაცა და მგონია რომ წელს კიდევ უფრო გრანდიოზული თუმცა წინა წელს იყო საოცარი ეს თავისი თითელი ხალის ცოტა არ მეგონა რომ ვიყავი საქართველოში ფიქრობდი რომ ვიყავი რაღაცა იქითკენ ევროპისკენ ამერიკისკენ იმიტომ რომ ძალიან არა იმიტომ რომ ჩვენ არ ვართ ესე ესე დაჯილდოები ხმჩოვლე მოდი და ვთქვა ხო ხომ რა ოდესღაც უნდა დაწყებული და ამას ვიძახი რომ დაიწყო ანუ ყველანაირად ყველა გვერდში იქნება რადიო ჰოლდინგ ფორტუნას გვერდში იქნება იმიტომ რომ ეს ამ ძალიან მნიშვნელოვანი ყველასთვის წელსაც ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს ოქროს ტალღის რა თქმა უნდა რამე თუ თვარწდები სამი სიმღერა მონაწილეობს და წელსაც ისევე ვინერულებ როგორც ოქროს ტალღის ანაც ძალიან ზაფხულისთვის საჭირო სიმღერა და ტემპიანი და ესეთი ხასიათიანი რომელიც ზაფხულს ეკუთვნის მაგრამ დაამშვენებს მაგრამ ზუსტად ზაფხულში არ მინდა რომ მოვისმინო და მოისმინოს მსმენელმა ცოტა ადრე მინდა რომ ნახო და ვაანონსო თუ ბორიკო შენთან უშუამდგომეთ სალონეს არა ბორიკო მიცის რომ მიცი რა ალბათ თვითონაც იცის რომ თავისი ეს სიმღერაც არანჟირებაც ტექსტი ეკუთვნის თემოსაჯეიას და არ უნდა დამავიწყდეს აუცილებლად ძალიან გვერდი დამიდგა და ბოლოს სტროფიც კი დათა ფორჩხიძემ მომეხმარა
და ოქროს ბიჭები არიან და გონია რა ის რაღაცნაირი ანუ დიდი მოისმინე ხოთა შეხს ამ სიმღერის ჩონჩი და გაგავირია და გადავიცავნე ხა იცი რა ფორიკოსთან ვიყავ სტუმრად ეს რაღაც სიმღერაზე მუშაობდი და მომასმენა ეს ტრეკი ზუსტად რაც სალონისთვის გააკეთა ძალიან მაგარია და ერთი სული მაკროდის გამოა უბრალოდ ეს არის ადამიანი რომელსაც ჭირდება ხანდახან ხელის ყრა მიდი რა სელოდები მიდი და აი ამაში კი ვсё აი ხა ხვალ შევხვდეთ არაზეკ მაზეკ უცებ დაურეკავ რა შუბა ის სანტი მიმყავს დატოებული და აი ჯახი ხდებ უცებ ავსტრიაში გაფრინდება ჩამოა ბერლინში მიფრინავს ჩამოა ამერიკიდან ამერიკაში ვარ ეხა დაბა როგორ გავაკეთე და არა აძალებ კი არა უბრალოდ აი მართლა ბევრი საქმეა ჯერ ერთი როცა ოჯახი ყავს უკვე ძალიან გადატვირთული ხარ ხა მე არ მყავს არც ორი არც შვილი მაგრამ როდის გამოდივარ სახლა როდის შევდივარ მე თონაც არ ვიცი სალომეს ყავს მეუღლე სალომეს ყავს შვილი ვდები ძალიან ბევრი საქმე აქვს და ეხა შვილი რო ყავს და ნოტიკოს არსებობა ჩემს ცხოვრებაში ამ კუთხითაც ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ეს არის ხალბიცკიდან თუ რაღაცნაირად ნოდომინდობს რომ ესე ტვინი არ შეჭამოს რაღაც ჩემი გეგმები ესე მათრახით არ დამადგეს დედა ჩემი ურეკავს ნოდიკოს რომ აბარაშვები ხო იცი რომ ამას სულ ჭირდება ის არა ფე შეიძლება მარინა არის მე და მარინა ჩემ და მარინას მეგობრობა კიდე სულ სხვა თემა არის ამათან ბევრი ამე არის და აი ხა ველოდები გონია რომ ძალიან წარმატებული უნდა აღმოჩნდეს მეოცნებობდისთვის ჩემი სიმღერისთვის რომელიც ასევე ტრენდინგში მოხდა და რომელსაც ასევე 1,300,000 მეტი ნახვა აქვს და რომელიც ჯერჯერობით ხო და მიხარია რომ ყველა კონცერტზე ყველამდელი სამ სიმღერას და მიხარია რომ დღეში მომდის ძალიან ბევრი თაგი ჩემ სიმღერას რომ ღერიან და მიგზავნიან და მე ყველაფერს ხოლმე ჩემი სანტი წერის სალომიშვილი ჩემი ნახული და მგონია რომ წარმატებული უნდა იყოს წელსაც და რაც შეეხება ახალ სიმღერას 22 კვირის წინ გავაკეთე მარინა ბერის ეთერში რუსთავიორზე პრემიერა და თუ ევგენიძის ახალი სიმღერის რომელსაც ყია მე და შენ მუსიკას მისია ალექსის მისია და ახლა წერ ცოცხალ ინსტრუმენტალს ჩემი ახალი ბენდის თანხლებით რომელსაც ყია 5 ბენს ოტიმში ქონა კონცერტი მოკლედ რაღაცნაირად ჩვენი კოლაბორაცია შედგა და დაახლოებით ერთ კვირაში ვიწყებთ ამ სიმღერის ჩაწერას და მგონია რომ ეს სიმღერაც იქნება საყვარელი სიმღერა მსმენელისთვის. ყოველ შემთხვევაში ჩვენი მთავარი მიზანი ხო ეს არის, რომ ჩავწეროთ ის სიმღერა ისეთი ხარისხით, ისე ვიმღეროთ, ისე გავაკეთოთ ეს ყველაფერი, რომ ჩვენმა მსმენელმა შეიყვაროს და მე რე იმღეროს და